ჩვენს ეთერში ბრუნდებით და გადაცემის მესამე ბლოკის სტუმარი გიგა შუშანია, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. გამარჯობა ბატონო გიგა, დიდი მადლობა რომ მობრძანდით და მონაწილეობთ გადაცემაში. ინტერაქტივის შედეგები. უნდა ერჩიოს თუ არა პრეზიდენტი ხალხმა, მაყურებლის 91% ამ წუთში თვლის, რომ პრეზიდენტის არჩევა უნდა მოხდეს პირდაპირი წესით, 9%-ის მოსაზრება კი გახლავთ განსხვავებული. ეთანხმებით ბატონო გიგა, როგორც ეს ბუნებრივია, რა თქმა უნდა. ცვლილებები, საკონსტიტუციო ცვლილებები, რომელსაც ძალიან ესეთი ხმაური მოყვაბოლო დღების გახმაურებული თემა, პარლამენტის თემა სათავისუფლად შევეხებით. პირადად თქვენი მოსაზრებაც კიდევ ერთხელ პრეზიდენტის არჩევის წესი. ზოგადად რაც შეეხება კონსტიტუციას, ჩემის აზრით ეს არის ერთი ადამიანის ბიძინა ივანიშვილის მიერ დაწერილი პროექტი. სწორედ ის სურვილები გარეთ გათვალისწინებული და მას არანაირი საერთო განხილვასთან, კონსენსუსთან არ არის. ხელისუფლება მოახერხა პირველად საქართველოს ისტორიაში, როდესაც ყველა პოლიტიკური პარტია ყველა ექსპერტი, იურისტი, კონსტიტუციალისტი თუ ასე შემდეგ, ყველა უკმაყოფილოა და არც ერთ არ მოწონს ის, რაც დაიწერა და მხოლოდ ერთ ხელისუფლება გვიმტკიცებს, რომ ეს უნდა ქართულ ხალხს, ეს არის დემოკრატიის განვითარების და აღმოჩნდა, რომ ყველა ადამიანი საქართველოში, რომელიც არ წარმოადგენს ხელისუფლებას, უცებ რა ვიცი, არ მოწონს დემოკრატიის წინააღმდეგი, ამ საუკეთესო კონსტიტუციის წინააღმდეგი და ერთად ხელისუფლებას მიაჩნია და მან იცის ზუსტად რა განავითარებს დემოკრატია. ძალიან ძლიერ მემკვიდრეობა დაგხვდა ამ მიმართულებითაც, ქალბატონმა სოფო უმრავლესობის წევრმა აღნიშნა, ეხლა შესაძლებელი იყო და აუცილებელი იყო ეს ცვლილებები, რომელიც ახლა კონსტიტუციაში ხორცოვდება. მე გაგახსენებდი, ხელისუფლება სწორედ ამ არჩევნებამდე, 2016 წლის არჩევნებამდე მთელი ოპოზიციური სპექტრი ყველა საპარლამენტო პარტია ხელისუფლების გარდა ეხვერწებოდა ხელისუფლებას. მზად იყო ხარი დაეჭირა და ამბობდა, რომ პროპორციული სისტემა უნდა ყოფილიყო. ისინი ამბობდნენ, რომ ჯერ მზად არ იყო ქვეყანა 2020-ში გადავიტანეთ და ასე შემდეგ და ასე. თქვენ გახსოვთ არგუმენტები, რომ ხელისუფლება ზუსტად იცოდა, რასაც აპირებდა და მან რა თქმა უნდა პირდაპირ უარი განაცხადა ამ სისტემის ცვლილებაზე და დღეს უზურპირებული აქვს ხელისუფლება არჩევნების გაყალბებისით ხელისუფლებას, რომელსაც 58%-მა მოუხდა მოსახლეობისა და ამომრჩევლისა დაუჭირა მხარი, დღეს 2/3 აქვს საკონსტიტუციაში და იგივეს აპირებენ ეხლაც. სიმბოლურია, რომ მარი ლეპენმა ეხლა გამოაქვეყნა ოფიციალური მანიფესტი და ის აპირებს პუტინის მიერ დაფინანსებული კანდიდატი საფრანგეთში, რომელსაც დემოკრატიასთან და ესე რომ კარგად გამოირჩევა თავისი რადიკალური განცხადებებით, მან გამოაცხადა, რომ ის შემოიღებს გამარჯვების შემთხვევაში სისტემას, როდესაც გამარჯვებულ პარტიას ბონუსად 30% კიდე საჩუქრად მიეცემა. ეს არ არის ეს დამთხოვები. ეს იქნება საინტერესო ფრანგი ხალხისთვის, რადგან რა თქმა უნდა, მე გაწონებული არ მარი ლეპენი ვერ გახდება საფრანგეთის პრეზიდენტი, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ისიც რომ ის მეორე ტურში გავიდა, კიდევ ერთხელ ვამბობ, ის კავშირები რაც მას გააქვს, დღეს გამოქვეყნდა სტატია ერთ-ერთი ავტორიტარული სააგენტოებისა, სადაც ის ამხილეს, რომ 9 მილიონი აიღო რუსული ბანკისაგან დაფინანსება იმისათვის, რომ ხარი დაეჭირა უკრაინაში რუსეთის ქვედებებისათვის. ესეთი ადამიანის დამთხევა ქართული ოცნების ხედვებთან, ჩემის აზრით, დემოკრატიისგანაც შორს არის და შემთხვევითიც არ არის. აი, რას ნიშნავს არ არის შემთხვევითი? კიდევ ერთხელ ვამბობ, სწორედ ავტორიტარული სისტემებისადმი არაფორმალური მმართველობებისადმი რუსეთის გავლენების მქონე პოლიტიკური ძალების დამთხოვა და იგივე აზრები გააჩნიათ მას და შეუძლებელი ეს დემოკრატიასთან მას საერთო კონტაქტს. კიდევ ერთხელ ამ კამპანია, რომელიც დაიწყო დაიცავი კონსტიტუცია, შეუერთდა აბსოლუტურად ყველა პოლიტიკური ძალა გარდა ხელისუფლებისა და საქართველოში ძალიან რთულია კონსენსუსის მიღწევა. ეს თემა აღმოჩნდა თემა, როდესაც ყველგან პოლიტიკური სპექტრი, არასამთავრობო ორგანიზაციები, საერთაშორისო საზოგადოება, რომელიც ის კომისიას თქვა, რომ ეს არასამართლიანი პრინციპია მანდატების განაწილებისა, როდესაც 5%-იანი ბარიერი და ეხლა ამ არჩევნებზე გაუნაწილებელი მანდატები 20% იყო და საქართველოს საარჩევნო ისტორიაში შევარდნაძის პერიოდში მაგალითად ყოფილა 40%-ს გადაუჭარბებია ამ გაუნაწილებელი მანდატებისა. აღმოჩნდა, რომ ხელისუფლებამ უნდა მიისაკუთროს ეს ხმები, მანდატები პარლამენტში. ეს ნიშნავს, რომ თქვენ მე მივცემთ ერთ კონკრეტულ პარტიას ხმას და მანდატებს პარლამენტში მიიღებს და უმრავლესობა სხვა პარტია. ეს არის არასამართლიანი განაწილების პრინციპი და მას დემოკრატიასთან საერთო არაფერი არ აქვს. აი, განაწილების პრინციპი და დემოკრატია, ბარიერის დაწევა ეს ერთ-ერთი ხმაურიანი საკითხი ასევე
კაპიტულას უფრო მაგნიშნა რომ ეს იქნება პოლიტიკური კრიზისის საფრთხე ბარიერის დაწევა, იმიტომ რომ პატარ-პატარა პარტიები, რომლებიც შესაძლოა 2-3%-იანი ბარიერის შემთხვევაში მოხვდნენ პარლამენტში, იმდან სხვადასხვაობა იქნება, ვერ შეძლებს პარლამენტი მუშაობას, ანუ ვერ კანონპროექტები ვერ მიიღებს. პოლიტიკური კრიზისის საფრთხე. პოლიტიკური კრიზისი თუ პირიქით იქნება დადებითი, თუნდაც მრავალპარტიული პარლამენტი. ჩემის აზრით დღეს გვაქვს ჩვენ მოცემულობა, როდესაც საკონსტიტუციო უმრავლესობის მქონე ხელისუფლება ქმნის პოლიტიკურ კრიზისს და შექმნილი ეს პოლიტიკური კრიზისი სახეზეა. რაც შეეხება ბარიერის დაწევას, ელემენტარული პოლიტიკური თეორიის ნაწილია, თუ ჩვენ ვაუქმებთ ბლოკებს, თუ 3-4%-იან პარტიებს, რომელიც გამოხატავს მოსახლეობის 3-4%-ის ას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ ეს ადამიანებს ის საკითხები აწუხებს, რომელსაც ეს პარტიები აპირებენ რომ გადაჭრან, მათ არ ვაძლევთ დაბლოკების საშუალებას, ბლოკებში გაერთიანების საშუალებას, არ ვაძლევთ და ვტოვებთ, ავწევთ ბარიერს და ვტოვებთ პარლამენტს მიღმა. შესაბამისად 5%-იანი ბარიერის დატოვება არ არის მიზანშეწონილი კიდევ ერთ და ჩვენ ვამბობთ და ერთადერთ მიზანს ემსახურება. ეს 3-4-5% ჯამში, რომელიც დარჩება პარლამენტს მიღმა, მიისაკუთრებს ხელისუფლებამ. წინააღმდეგ შემთხვევაში თუ ჩვენ ვამბობთ, რომ მაშინ უნდა მივცეთ მათ ისევ და ბლოკებში გაწევრიანების საშუალება, რომ 2-3%-იანი პარტია, ან თუნდაც 4-3 ან 2%-იანი პარტიები დაждდნენ ერთად, თქვა საკუთარი ხედვები შეაჯერონ და აქედან ამორჩეველის წინაშე წარდგენ და მიეცათ მათ 5%-იანი ბარიერის გადალახვის საშუალება. ამ შემთხვევაში ხო 5%-იანი ბარიერი დასაშვებია, მაგრამ როდესაც ამ საშუალებას არ თმე პოლიტიკურ პარტიებს, ბლოკში არ აწევრიანებს. პირო უარყოფითი შედეგი რამდენად შეიძლება მოიტანოს თუნდაც საკონსტიტუციო უმრავლესობამ, აი გადაჭარბებული ძალაუფლებაც, ასე რომ ვთქვათ. რა თქმა უნდა, ფაქტი არის, რომ გადაჭარბებული ძალაუფლების პირობებში, რასაკეთებს ქართული ოცნება ეს ნათელია, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს შეიძლება საკონსტიტუციო უმრავლესობა სამართლიანი არჩევნების გზით ბუნებრივია პარტია მოიპოვოს და ამაში ცუდი არ არის. თავარია ჩვენ კონსტიტუციით შევქმნათ ბევრი შემაკავებელი ფაქტორი, რომ ეს ძალაუფლება ბოროტად არ იქნეს გამოყენებული. ამ კონსტიტუციაში ფაქტურად არ არსებობს, კიდევ ერთხელ ვამბობ, აბსოლუტური ძალაუფლება გააჩნიათ და ეკნებათ და უფრო მეტიც პრეზიდენტის არჩევის წესი იცვლება იმის მიხედვით, რომ ბიძინა ივანიშვილის შეცვლა კანდიდატი ვერ გამოიცნო, ხასიათებში ვერ ამოიცნო ესა თუ ის პიროვნება, შევიდა ის პრეზიდენტის რა თქმა უნდა და ამის გამო ის თავს იზღვევს მომავლისათვის და ფიქრობს, რომ ჯობია რომ აი ეს უმრავლესობა, რომელიც მას პარლამენტში ფიქრობს მისი აზრით რომ ეყოლება მომავალში, სწორედ მას აარჩევს ვიღაც ისეთი ადამიანი, რომელიც შემდგომში პრობლემას არ შეუქმნის. აი დაახლოებით ნარმანიას ტიპის ფიგურა, რომელიც ახლა გინდა ოპოზიციაში გავუშვი, გინდა ხელისუფლებაში, გინდა მთვარეზე და გინდა კოსმოსში, არც არაფრის გამკეთებელია, არც არაფრის გამჭებელია, ზოგადად ადამიანი არის, რომელიც არის მისი ადგილი ყოველთვის პოლიტიკაში ნამდვილად არ არის. პრეზიდენტის არჩევის წესი ახსენეთ თქვენ და ახლა მოვისმინოთ მოსაზრება, პრეზიდენტის არჩევის წესი პირდაპირ წესით უნდა მოხდეს თუ არა, უნდა ერჩიოს თუ არა ხალხმა ქვეყნის პრეზიდენტი, მოსახლეობის ერთი ნაწილი, რომელიც დღეს ჩვენმა გადამღმა ჯგუფმა ქუჩაში ჩაწერა. არავის არის ხმოსანთა ჯგუფი. ეს უნდა გააკეთოს ხალხმა. პრეზიდენტი არის ხალხის და რესპუბლიკის და რა 5-6 კაცი. თვითონ ხალხმა უნდა გააკეთოს. მოსახლეობა, საქართველოს მოსახლეობა. ხალხმა უნდა აირჩიოს პრეზიდენტი. აუცილებელია რომ გააკეთოს ხალხმა, მაგრამ ნახა რამდენად რეალური შედეგი ექნება, ვინ აირჩევს ხალხი თუ 300-ხმოსანი, ეს კიდე სხვა თემა. მაგრამ უნდა აირჩიოს ხალხმა. უფრო ხალხის გადაწყვეტილებას უფრო ვენდობ. ხალხმა უნდა გადაწყვეტოს ყველა. ხალხმა. რა თქმა უნდა, ხალხმა უნდა აირჩიოს პრეზიდენტი. ჩემი თვალსაზრისი ასეთია. აბა ვინ, შვილო, ჩვენ ქართველო ხალხმა უნდა აირჩიოთ პრეზიდენტი. ხო და იგია ჩვენი, რა ვარ ჩვენ ვართ ოჯახში, ყავს მეთაური, მეუღლე, ასია იგი საქართველოს პრეზიდენტი ჩვენი ყველაფერი. ხალხმა უნდა გააკეთოს ნამდვილად. რა თქმა უნდა, ხალხმა. ყველანაირი არჩევანი ხალხმა უნდა გააკეთოს, რა თქმა უნდა. ხალხმა უნდა გააკეთოს. ჩვენ უნდა აირჩიოთ თქვენ და მე. ფიქრობ ხალხმა და არა პარლამენტმა. ხალხმა უნდა გააკეთოს არჩევანი პრეზიდენტის. ხალხმა უნდა გააკეთოს. ხალხმა უნდა გააკეთოს ეს ყველაფერი. ქართულმა ხალხმა უნდა შეარჩიოს პრეზიდენტის არჩევანი.
რა დააშავა მარგველაშვილმა არაფერი არ დაუშავებია ხალხის სიკეთის მეტს არაფერს ალაპარაკობს რატო ძულთ ეს კაცი მაინც ვერ გამიგია ეგია სიმართლე ხო რა ვიცი ჩემი აზრით მე მგონი მარგველაშვილი ძალიან კარგი პიროვნება არის რა თქმა უნდა ქართველმა ხალხმა ასეთი იყო მოსახლეობის ერთი ნაწილის მოსაზრება ყველა მათგანმა აღნიშნა რომ არჩევა საქართველოს პრეზიდენტის უნდა მოხდეს პირდაპირი წესით გადაცემის წინა ბლოკის სტუმარმა ქალბატონო სოფოკილაძემ უმრავლესობის წევრმა განმარტა რომ თუკი მოსახლეობის დიდი ნაწილი გადაწყვეტს ანუ მოსახლეობის ინტერესების გათვალისწინებით მოხდება აი ამ ცვლილებების შეცვლა, შესაძლოა პრეზიდენტი ისევ პირდაპირ წესით აირჩეს თქვენ როგორ დემაგოგია, იმიტომ რომ ეს საერთო სახალხო განხილვები ნამდვილად ვერ გამოხატავს. აი კი ბატონო, ეხლა ბრძანებდით რომ ბოიკოტს უცხადებთ, რატომ რამ განაპირობა? ჩვენ არ ვაპირებთ ზუსტად ამ მიზეზით მონაწილეობის მიღებას, ეს არის ფარსი კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენი ამოცანა და დღეს შექმნილია პოლიტიკური რეალობა, როდესაც ხელისუფლება დარჩა მარტო და პოლიტიკური სპექტრი, არასამთავრობო ორგანიზაცია, საზოგადოება ზოგადად, საერთაშორისო ორგანიზაციები ყველა უარყოფითად აფასებს პროცესს მთლიანად და თვითონაც პროექტს ძირითად თამაშის წესებს ესე ვთქვათ, რომელიც ამ კონსტიტუციის პროექტში არის გაწერილი, აქედან გამომდინარე ჩვენ არ ვთვლით, რომ რაიმე შედეგის მომტანი იქნება ის, რომ განხილვებში მერის ან კონკრეტულად საჯარო დაწესებულებები და ადამიანი როლმოცი ან თუ ეს იქნება ფონი დღეს ხელისუფლების ამოცანა რა არის და პრობლემა მთავარი ის არის, რომ საერთაშორისო საზოგადოების წინაშე მისი ამ კონსტიტუციის მიღება მისთვის პრობლემა არ არის, მას საკონსტიტუციო უმრავლესობა გააჩნია, უბრალოდ მისი პრობლემა არის საზოგადოებას საქართველოში ასევე მის ფარგლებს გარეთ საერთაშორისო საზოგადოებას აუხსნას და მათ აქვს შეგრძნება და განცდა და კარგად ყოფენ სიტუაციას, რომ ხელისუფლებამ თვითმებურად თვითონ სწორედ ერთი ადამიანის კარნახით დაწერა ეს პროექტი და მისი ლეგიტიმაცია ჩვენის აზრით პოლიტიკური პარტიებმა რომელსაც გადაწყვიტეს ამ პროცესში მონაწილეობის მიღება ოპოზიციას გულისხმობ დიდ შეცდომას უშვებენ იმისათვის რომ ეს იქნება ფონი შექმნა ხელისუფლებისათვის რომ შემდგომ სწორედ აი ეს რაზეც ქალბატონის სოფო საუბრობდა ეხლა რომ ეს ხალხის განხილვები იქნება მერე შეცვლით 40-30 ადამიანის შეკრება ან თუნდაც 100 ადამიანის შეკრება თითო 5 ქალაქში თუ რაც ვთქვი 5 განსაკუთრებული განხილვა იქნება ჯამში 500 თუნდაც 1000 ადამიანი შეიკრიბოს ეს არ არის ხალხის აზრის გათვალისწინება რომ dobოდა ხელისუფლებას გაითვალისწინებდა იმ ოპოზიციური პარტიებისას თითოეული ორგანიზაციების ექსპერტებისას რომელიც უკიჟინებდა ხელისუფლებას ნორმალური კონსტიტუციის მიღებისაკენ ჩვენის აზრით ეს არის შეცდომა და აი ეს არგუმენტი რომ ჩვენი შევაცვლებთ და რამე შევცვლით ეს არ არის იმიტომ რომ არც ამ ჯგუფებს ნამდვილად არ გააჩნია და ეს პროცესი ისეთ არის დაგეგმილი რომ არაფერს არ შეიძლება შეეცვლება რომ თუნდაც მიიღოთ თქვენს მონაწილეობა და იგივე რაღაც იყოთ ერთგვარად მეთვალყურებით ამ პროცესში რეალურად მოხდება თუ არა იგივე რიგით მოქალაქეებთან შეხვედრა და თქვა იქნებიან თუ არა ისინი მხოლოდ ჩვენ ვაპირებთ ჩვენ კიდევ ერთხელ დაუბრუნდები რომ არ ვფიქრობთ რომ 5 ესეთი დადგმული შეხვედრა რაიმეს განსაზღვრავს ეს იქნება უბრალოდ ფონი და ხელისუფლებას მიეცება საშუალება მაგალითად ეს გავს იმას როდესაც ევროპული საქართველოს შევიდა საპროკურორო საბჭოში და გამოაცხადეს რომ თქვა შოთაძის გადადგომის გადაყენების მოთხოვნის გამო შედიოდა ოტოკახიძე საპროკურორო საბჭოში როდესაც წლების განმავლობაში ეს კვოტა იყო ცარიელი სწორედ პროტესტის ნიშნად იმის ნიშნად რომ პროკურატურა იყო პოლიტიზირებული თქვენ გაგიგიათ მას ამ შესვლის შემდეგ გარდა იმისა რომ რაღაც პრივილეგიები მიიღო ოტოკახიძემ გარდა იმისა რომ ამ საპროკურორო საბჭოში რაიმე გარდატეხა მოხდა რეფორმები მოხდა ან შოთაძეს და პროკურატურას რაიმე პრობლემები შეექმნა არა უბრალოდ ხელისუფლებას მიეცა კიდევ ერთხელ თქმის საშუალება იმისა რომ აი ოპოზიციის კვოტა და ოპოზიციის აზრი ამ საპროკურორო საბჭოში წარმოადგენილია ჩვენ ვაპირებთ დამოუკიდებელი კამპანიის წარმოებას ჩვენ ვაპირებთ მოსახლეობასთან დამოუკიდებლად შეხვედრას კარდაკარ სიარულს რათა ხალხს აუხსნათ რომ ეს კონსტიტუცია ნამდვილად არ წარდგება ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებას ჩვენ ვაპირებთ აქტიურ მონაწილეობას კამპანიას დაიცავი კონსტიტუციის ფარგლებში სადაც ოპოზიციური პარტიებია გაერთიანებული არასამთავრობო ორგანიზაციები აკადემიური წრეები პრეზიდენტი და სახელმწიფო ამ პათოს იზიარებს და მათ თქვენს ხარი დაუჭირეს ჩვენ ვაპირებთ დამოუკიდებელი ხელისუფლებამდე ხელისუფლებას თქვა და იგივე თქვენს თუნდაც კარდაკარი შედეგებს დაიცავი კონსტიტუციის ხელისუფლებას ამის გათვალისწინება რომ დომოდა აქამდე გათვალისწინებული ექნებოდა მათ აირჩიეს გზა არა საზოგადოების აზრის გათვალისწინება
გათვალისწინების ოპოზიციური პარტიების არამედ მათ გადაწყვეტეს გაითვალისწინებიათ მხოლოდ ერთი ადამიანის აზრი. ჩვენ ვაპირებთ რომ საზოგადოებრივი აზრის კონსოლიდირება დაუპირისპიროთ ამ პროცესს, თორე ხელისუფლებასთან 30 კაცის წინ კამათს და დებატებს ამას ისედაც ვახდენთ ჩვენ დღევანდელ ეთერში თუნდაც სხვა ეთერებში ხშირად ხდება ხოლმე პარლამენტის დარბაზში, მაგრამ ამას კონკრეტული შედეგი არ მოაქვს და კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ არ გვინდა ვიყოთ ფონი ხელისუფლებისათვის, სადაც მათ შექმნან ილუზია, რომ ეს კონსტიტუცია, რომელიც არის ძალიან ცუდი, რომელიც ნამდვილად არ პასუხობს ჩვენი დემოკრატიული განვითარების მოთხოვნებს, მათ თქვა, რომ მიიღეს საერთო სახალხო განხილვების დროს, სადაც ოპოზიცია ჩართული იყო, სადაც გათვალისწინებული იყო რაღაც შენიშვნები და ასე შემდეგ. მით უმეტეს, რომ ეს კანონპროექტიც, რომელიც კონსტიტუციის პროექტი წარმოადგენილი, ესე ტყიფი აღმოჩნდა. დღეს ოპოზიცია ხელისუფლება ამბობს, რომ ხვალ შეიძლება შეიცვალოს და ესე მაჟორიტარული გახდეს. როგორ მეიქცევა პრეზიდენტი იმაზეა დამოკიდებული, ხვალ ასიზამენ პირდაპირ წესით დატოვებენ ახლა ამ არჩევნებზე არჩევას თუ არა ისე გაუბრაზდება ბუზინა ივანიშვილი მარგველაშვილს და ეხლავე დასჯის მას და ასე შემდეგ. თქვენი რა აზრია აი ამ ფასში მონაწილეობა? ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენ ნამდვილად არ გვაქვს სურვილი რაღაც ფასადი ვიყოთ ხელისუფლების დემოკრატიულობისა, ჩვენ გვინდა ხალხს აუხსნათ, უთხრათ რეალობა რა არის და კიდევ ერთხელ რომ გავაგებინოთ ყველა დეტალი. თუ რა ზიანი შეიძლება მოუტანოს ქვეყანას ესეთი კონსტიტუციის მიღება და მე კონსტიტუციას საუბრობ და ერთ რამეს ვიტყვი, ქუთაისზე არ შემიძლია ავთქვა. აუცილებლად უბრალოდ პრეზიდენტის თემა მოწონს. პარლამენტის თემა უნდა და აუცილებლად დღეს როგორ მოიქცევა პრეზიდენტი პრინციპში დღის ბოლოა დასრულებულია დღე. ხვალ ელოდება შეთავაზებას. დღეს ადმინისტრაციამ ოფიციალური განაცხადი გააკეთა, რომ გიორგი მარგველაშვილს სურს აქტიურად ჩაერთოს აი ამ საყოველთაო განხილვებში. უმრავლესობამ განაცხადა, რომ ხვალ უკვე კონკრეტულ შეთავაზებას გააკეთებენ პრეზიდენტის მისამართი. თქვენ როგორ ფიქრობთ, რეალურად არის თუ არა უმრავლესობა მზად ამ წუთში მარგველაშვილთან ერთად ჩაატაროს ეს განხილვა? და რა სავარაუდოდ რა შეთავაზებას მიიღებს თქვენ? ვერ გეტყვით, ეხლა რა მიზანს ემსახურებოდა პრეზიდენტის განცხადება და რას უპასუხებს სიმართლე გითხრათ, ხელისუფლება ამას არსებითი მნიშვნელობა არ იქნება. პრეზიდენტს ჰქონდა დამოუკიდებელი კამპანია, სადაც ჩვენი პარტიაც ჩართული იყო ამ განხილვებში და კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ ამ ფორმატებს ყოველთვის გამოვიყენებთ, დამოუკიდებელ ფორმატებს ხელისუფლებისაგან, რათა საზოგადოებას მივაწვდინოთ ხოლმე. უბრალოდ კიდევ ერთხელ ვამბობ, ფასადი და რაღაც ილუზიის შექმნა, რომ ეს დემოკრატიული პროცესია ნამდვილად არ გვსურს და ეს არც იქნება სიმართლე და ეს იქნება თვალში ნაცრის შეყრა ჩვენი მოსახლეობისათვის, ამომრჩევლისათვის, რასაც ნამდვილად ქუთაისის და პარლამენტი, რაზეც თქვენ გაცილებით აქტიურად გსურთ საუბარი, თავისთავად ძალიან საინტერესო და სენსიტიური ამავე დროს ქუთაისისთვის თემა. პრინციპში გავტომასობ კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ შეგვიძლია ვიყოთ მშვიდად პარლამენტის თბილისში გადატანა არ იგეგმება. სანამ ჩვენ ვისაუბრებთ, აქცია, რომელიც გუშინ კიდევ ერთხელ აქცია მოთხოვნით დაიცავე 48 მუხლი, ანუ მიეთითოს ქუთაისი პარლამენტის ადგილსამყოფლად. კიდევ ერთხელ აქცია გუშინ, რომელიც ცენტრალურ მოედანზე სწორედ 2 მაისობის დღესასწაულის პარალელურად გაიმართა. ეს ერთი წუთით აქცია კიდევ ერთხელ მაყურებელმა ნახოს, შემდეგ თქვენ ისაუბრებთ. ქუთაისს როგორც ქალაქს აუცილებლად ჭირდება ფუნქცია და ჩვენი აზრით ქუთაისის ფუნქცია უნდა იყოს ორი. პირველი ეს არის ქვეყნის პოლიტიკური დედაქალაქი და მეორე ეს არის ქვეყნის სატრანსპორტო ცენტრი. სწორედ ამიტომ ჩვენ დროს ჩვენ ავაშენეთ ქუთაისში პარლამენტიც და ის აეროპორტიც, საიდანაც დღეს ნახევარი საქართველო დაფრინავს ევროპაში. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ რამე კი არ უნდა მოაკლდეს ქუთაისს, არამედ პირიქით უნდა დაემატოს. აქედან პარლამენტი კი არ უნდა წაიღო, პირიქით სამინისტროები უნდა გადმოიტანო, იმიტომ რომ პოლიტიკური დედაქალაქის სტატუსი არის აუცილებელი ქუთაისის მომავალი განვითარებისთვის. და რასაც ჩვენ ვისმენთ 5 წელია ქართული ოცნებისგან დაპირებები, რომ აქ რაღაც ზღაპრული საუნივერსიტეტო ქალაქი აშენდება, დაპირებები, რომ საპორტო ქალაქად გადაიქცევა ქუთაისი. ეს ხო უბრალოდ სასაცილოა, აგური აგურზე არ დადებულა, რომელ საუნივერსიტეტო ქალაქზეა საუბარი. ერთადერთი რაც დღეს ქუთაისში ნამდვილად მუშაობს, გახლავთ აეროპორტი, რომელიც განმეორდებით ჩვენი პროექტი და ჩვენ დროს აშენებულია და პარლამენტი, რომელიც ჩვენ დროს აშენებულია. ამიტომ მომუშავე პროექტის აქედან წაღება და ამითი კიდევ უფრო გაუარესება ქალაქის მდგომარეობის ჩვენ მიგვაჩნია აბსოლუტურად მიუღებლად. სამწუხაროდ საქართველოს მოსახლეობა და პირველ რიგში თბილისი და პოლიტიკური სპექტრი ვერ აცნობიერებს ქუთაისის გადარჩენის მნიშვნელობას. თუ ასე გაგრძელდა, ძალიან მალე დასავლეთ საქართველო დაიცლება და საქართველო გადაიქცევა ქალაქ სახელმწიფოდ და ეს ქალაქ სახელმწიფო იქნება რა თქმა უნდა ქალაქი თბილისი
და ქუთაისის გადარჩენა, დასავლეთ საქართველოში ქალაქის ბიზიდულობის ცენტრის გადარჩენა ჭირდება არა მარტო ქუთაისელებს, ჭირდება თბილისელებს და ჭირდება სრულიად საქართველოს. ქუთაის და არა მარტო ქუთაის, არა მარტო ქუთათურებს, ამ ქალაქის მაცხოვრებელს, არამედ ჩვენი ქვეყნის ყველა საღად მოაზროვნე ადამიანს, საღად მოაზროვნე საზოგადოების ნაწილს მიულოცოთ დღევანდელი დღე, გვირილობა. ქუთაისი ეს არის უნიკალური ქალაქი, თავისი თვისობრივი ხასიათით, ტრადიციებით, შინაგანი ბუნებით, მისი ცივილიზაციის და ევროპის მიმართულ ტოლვით, რომელიც ყოველთვის თვალსაჩინო იყო ქუთაისში და დღევანდელი დღესასწაულიც, გვირილობის დღესასწაულიც, რომელიც საუკუნეზე მეტი ხნისა ძალიან ნათელი დასტურია ამის. და მინდა ჩემი იმედი გამოთქვა, რომ მომავალ გვირილობასაც ქუთაისი შეხვდება საპარლამენტო ქალაქის რანგში, მისი საპარლამენტო სტატუსით. კონსტიტუციის ახალი პროექტი და გაქრა ჩანაწერი ქუთაისის როგორც საპარლამენტო ქალაქის, ანუ ადგილსამყოფელი პარლამენტის როგორც დღესწერი აღარ არის პროექტში მოცემული. ეს გვაფიქრებიებს, რომ ისინი ცდილობენ რეგლამენტით დაარეგულირონ ეს საკითხი და პარლამენტი უბრალოდ როგორც შენობა დარჩება ქუთაის და დროთა განმავლობაში მათი გეგმით ალბათ ამასაც სტატუს შეუძლიან ან რაიმე პროფილს. ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფოს ისეთი ინსტიტუცია, როგორც არის საქართველოს პარლამენტი და რომლის ადგილსამყოფელიც კონსტიტუციით განსაზღვრულია ქალაქ ქუთაისში დარჩეს ისე როგორც არის. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ქუთაისისთვის არა მხოლოდ საქართველოს პარლამენტი, არამედ ბევრი სხვა ფედერალური იქნებოდა ეს თუ აღმასრულებელი ხელისუფლების თუ სასამართლო ხელისუფლების ბევრი სხვა სტრუქტურა გადმოსულიყო ქუთაისში, რადგან ისტორიულად, გეოგრაფიულადაც ქუთაისი არის ამ ქვეყნის ცენტრი და ქუთაისი იქნება ჩვენი ქვეყნის გაერთიანების ერთ-ერთი ძირითადი ქვაკუთხედი. მე როგორც რიგითი მოქალაქე უერთები ნებისმიერ ეტაპზე ამ საინიციატივო ჯგუფის მიერ წამოწყებულ ამ კარგ ინიციატივას, რაც შეეხება პარლამენტის დატოვებას ქუთაისში, ჩვენ ნებისმიერ ეტაპზე არგუმენტირებულად სახალხო განხილვების როდესაც დაიწყება დავარწმუნებთ საკონსტიტუციო კომისიის წევრებსაც, თუ რა მნიშვნელობა შეიძლება ჰქონდეს ქუთაისისთვის იმას, რომ ჩვენ ვიყოთ საპარლამენტო ქალაქი და ჰქონდეს ეს სტატუსი და დარჩეთ როგორც ადმინისტრაციული ცენტრი. სამწუხაროდ 2012 წლის შემდეგ იმ ცუდმა მესიჯებმა რეალური შედეგი ვერ მოგვიტანა და ჩვენ ვერ შევდეგით როგორც საპარლამენტო ქალაქი, მაგრამ ამაზე ჩვენ არ ვაპირებთ უარის თქმას და ბოლომდე დავიცავთ კონსტიტუციით მონიჭებულ ამ უფლებას. ჩემი პოზიცია თქვენ იცით ამ საკითხთან დაკავშირებით, მე მქონდა მიუხედავად იმისა, რომ პარლამენტის რეგლამენტის მეოთხე მუხლში არის დაფიქსირებული და ამის ამოღებას არავინ აპირებს, რომ პარლამენტის ადგილსამყოფელი კვლავ იქნება ქუთაისი. მიუხედავად ამისა, მე მაინც მქონდა ესე ვთქვათ წინადადება, რომ პარლამენტის ადგილსამყოფელად დარჩენილიყო ქუთაისიც და თბილისიც. კომისიის უმრავლესობის მხრიდან ეს მოსაზრება არ იქნა გაზიარებული, მაგრამ პრაქტიკულად ეს საკითხის არს არ შეცვლის, იმიტომ რომ პარლამენტი რეგლამენტის მიხედვით კვლავ დარჩება ქუთაისში. შესაძლოა დავბრუნდით აქცია, რომელიც გუშინ ნორმალიზების დღესასწაულის პარალელურად ქალაქში გაიმართა, ქუთაისი საპარლამენტო დედაქალაქი. ბატონო გიგა, ქუთაისი საპარლამენტო დედაქალაქი, რომელსაც სტატუსს ალბათ სავარაუდოდ, მიუხედავად იმისა, რომ უმრავლესობა ამბობს, თქვენ მაინც შიშობთ, მეც მათ შორის, რომ ამ სტატუს ქალაქი დაკარგავს. რეალურად არის თუ არა საფრთხე ამის ამ წუთში, თუ ფიქრობთ, რომ ამბობენ იმასაც, რომ სანამ ქუთაისლების უმეტესობა არ გადაწყვეტს ამას და სანამ სხვა ფუნქცია არ გიღიმებათ, სანამ სხვა ფუნქცია არ ექნება ქალაქს, ალტერნატივა რომელიც ქუთაისს განავითარებს. მე რაც შეეხება ქუთაისმა სამწუხაროდ, თუ ეს კონსტიტუციის პროექტი დამტკიცდა, საპარლამენტო დედაქალაქის ფუნქცია უკვე დაკარგული იქნება იურიდიულად, იმიტომ რომ კონსტიტუციაში ეს აღარ იქნება დაფიქსირებული, ეს განსაზღვრული იქნება რეგლამენტით, რომლის შესვლასაც 76 დეპუტატის მხარდაჭერა ჭირდება და ძალიან მარტივი ერთ დღეში შეიძლება ამის მიღება და შეცვლა. ხელისუფლება ატყუებს როგორც ყოველთვის ქუთაისის მოსახლეობას, ჩემის აზრით, და ქალბატონ მოსოფომ თქვა, რომ შვიდად უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ ჩვენ დაგვირდით, დღეს ჩვენ შვიდად უნდა ყოფილიყავით, როდესაც 2012 წელს დაგვირდნენ, რომ ტარიფები განახევრებული იქნებოდა და გაზრდილია ყველა ტარიფი და ხა გაზიც გაიზრდება. როდესაც გვითხრეს, რომ ბენზინზე არის შემცირდებოდა ფასები, ძალიან შვიდად უნდა ყოფილიყავით, მაგრამ ხელოვნურად გააძვირეს საწვავის ფასი აქციზის დამატებით ხელისუფლებამ, ანუ
ჩვენ მშვიდად ვერ ვიქნებით ერთი მარტივი მიზეზის გამო ხელისუფლება საპირისპირო აკეთებს ყოველთვის, რასაც პირდება საკუთარ ამორჩეველს, ამ შემთხვევაში ქუთაისაც. მე ჩემის აზრით ეს ყველაფერი ემგვანება და მას გააჩნია ერთადერთი მიზანი. ეხლა არჩევნების წინ რა თქმა უნდა ხელისუფლებამ კარგად იცის ყველა გამოკითხვებით ქუთაისლების არა მარტო ქუთაისის მთლიანად იმერეთის მოსახლეობის პოზიცია რომ კატეგორიული წინააღმდეგია მოსახლეობა პარლამენტში გადატანის სწორედ წინა პარლამენტზე ამიტომ შეცვალეს საკუთარი პოზიცია ეხლა ცდილობენ რომ ადგილობრივი არჩევნების წინ შეცვალოს ხელისუფლებამ ხალხი დააჯეროს რომ არაპირეს პარლამენტის გადატანას თუ ეს პროპორციული სისტემა დარჩა ბოლომდე არჩევნები უკვე მაჟორიტარული აღარ იქნება და მაჟორიტარს კარდაკარსიარული აღარ მოუწევს ქუთაისლებისათვის და არც იმის დარწმუნება რომ ხვალ მომეცით რომ პარლამენტის გადატანაო აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ ექნება ზოგადი პროგრამა ეს საშიშროება მათ არ ექნება და სწორედ ამ გათვლით ცდილობენ რომ მოსახლეობა შეიყვანოს შეცდომაში ქუთაისს დარწმუნებულია რომ ნამდვილად არ მოიტყუებს თავს მან რამოდენიმე ჯერ თქვა კიდე რამოდენიმე ტყვილი მიიღო ხელისუფლებისგან ამ თემასთან დაკავშირებით და არჩევნები შემდგომ ისინი აპირებენ რა თქმა უნდა ამ პროცესის გადატანას ამ ეკონომიკური ხარჯები კიდევ ერთხელ ახსენა ქალბატონმა სოფომ ბატონო გიგა რადგან საუბრობდა გაცილებით პირადად მისი აზრი არის ქუთაისელია ქალბატონი სოფოს და თქვა რომ უკეთესია მისთვის თუნდაც იყოს ამ ქალაქში პარლამენტი მაგრამ ჯობია გონივრულად თუნდაც ეკონომიკური ხარჯების გათვალისწინებით მგზავრობის ხარჯი იგულისხმა ქალბატონმა სოფომ როდესაც პარლამენტის შენობა აშენდა 2012 წელს და პარლამენტი გადმოვიდა ქუთაისში და ჩაიწერა კონსტიტუციაში იგულისხმებოდა რომ ქუთაისში იცხოვრებდნენ დეპუტატები. წყალტუბოშიც ეხლაც არის დაწყებული პარლამენტის დეპუტატებისათვის ბინების მშენებლობის პროცესი, რომელიც გააჩერა ხელისუფლებამ და ნამდვილად ის იგებოდა რუსთაველზე არსებული შენობის გასხვდება, სადაც ალბათ სავარაუდოდ ძალიან მაღალი დონის სასტუმრო გაკეთდებოდა. ანუ ქუთაისში იქნებოდა მხოლოდ პარლამენტი და დეპუტატს, რომელსაც ქართველი ხალხი აირჩევდა, ეცოდინებოდა რომ 4 წლის განმავლობაში ის ქუთაისში იქნებოდა, იფუნქციონირებდა და აქ შემდეგ. ასევე მთავრობის სახლი აშენდა და ძალიან ბევრი სამინისტრო, ბევრი აღმასრულებელი ხელისუფლების ბევრი რგოლი უნდა გადმოსულიყო ქუთაისში და სწორედ იმ ტერიტორიაზე იძლეოდა აიყო იდეალური საშუალება სამთავრობო ქალაქი გაშენებულიყო და დაწყებული იყო კიდევაც ეს პროცესი. ეს ყველაფერი გააჩერა ქართულმა ოცნებამ და ეხლა თბილისიდან ქუთაისში სიარულს ურჩევნიათ ქუთაისში ჩამოვიდნენ კომიტეტის ხმების აქაც ჩვენიერი პირობებია ჩაატარონ ის დელეგაციებიც აქ მიიღონ და არანაირი ხარჯი დამატებით არც მეორე შენობის შენახვის ქუთაისის შენობის შენახვის ხარჯი კი არ არის არამიზნობრივი ხარჯი არამედ არამიზნობრივი ხარჯი და კანონის გარღვევა არის დედაქალაქის შენობის დედაქალაქში არსებული გაურკვეველი შენობის შენახვის ხარჯები ეს მგზავრობის ხარჯები და ქუთაისში ბინების ქირაობის ხარჯები აქედან გამომდინარე თუ ისინი აქ იქნებიან ის ხარჯები მათი გაღება ნამდვილად არ იქნება ეხლა ქალბატონმა სოფომ როდესაც მეც ვისარგებლებ შემთხვევით და მინდა გუშინდელი დღე მიულოცო მთელ ქუთაისს წარმატება უნდა ძალიან მინდა რომ ქუთაისი გახდეს საპარლამენტო ქალაქი და რაც მოიტანს თავისთავად ეკონომიკურ განვითარებას და არა ის სადგერძელო რომელიც უბრალესობამ გითხრა რომ ქუთაისი უნდათ რომ მაღალი ეკონომიკური განვითარების მიიღოს გაუმრავლესობამ გისურვა ქალბატონმა სოფომ გისურვა კობანაჩევაშვილი ორმაისობის სასწაულს თუ გულისხმობთ არის აღმასრულებელი ხელისუფლების მაგაზეც მინდა რომ შევეხოთ მე ვთვლი რომ უნდა ყოფილიყო დღეს ნებისმიერი ქალაქის თქვენ გახსოვთ ორმაისობა როდესაც პრეზიდენტი პრემიერ-მინისტრი მინისტრები ჩამოდიოდნენ მიხსნებოდა უამრავი შენობა უამრავი სტუმარი ჩამოდიოდა ქუთაისი ნამდვილად იყო ყურადღების ცენტრში არც პრემიერ-მინისტრი არც ერთი მინისტრი ჩვენ არ გვიხილავს და ეს კიდევ ერთხელ ამ დამოკიდებულებას ამ ქალაქისადმი ხელისუფლებისა კიდევ ერთხელ ნათლად წარმოაჩენს ეკონომიკურ განვითარებას რაც შეეხება ეკონომიკურ განვითარებას ფუნქცია მოიტანს კონკრეტული თორემ სულ მალე ადამიანებს საზეიმოც აღარაფერი დარჩება ქუთაისში ვერმაის და ადამიანები შეიძლება არ დარჩენ რომელიც იზეიმონ ქუთაისში ძალიან ბევრჯერ იცის აქვს მოსმენი ჩვენს მაყურებელს თქვენი მოსაზრება პრინციპში თუმცა თემა ისევ აქტუალურია ფუნქცია აღნიშნეთ თქვენ და ალტერნატივა რაზეც ძალიან ხშირად ეხლაც მიანიშნებს ირიბადაც პირდაპირაც ხელისუფლება რეალურად გამოიკვეთა რაიმე ალტერნატივა რაიმე სხვა ფუნქცია საპარლამენტო დედაქალაქის სტატუსის გარდა ქუთაისისთვის. მე საპორტო ქალაქის გარდა
ნამდვილად არ და ეხლა არის საუნივერსიტეტო ქალაქი ნამდვილად არა ვარ საუნივერსიტეტო დიდი უნივერსიტეტის აშენების წინააღმდეგ უბრალოდ კიდევ ერთხელ ვამბობ ეხლა მეურდები ყოველწლიურად 35000 სტუდენტი მშენებლობაც იქ ჯერჯერობით 35000 სტუდენტი შედის უმაღლეს სასწავლებლებში საქართველოში და 129000 არის თუ არ ვცდები სტუდენტთა რაოდენობა როგორ აპირებს ხელისუფლება მათი ნახევარის აქ მოზიდვას როგორც თქვა რომ ბიძინა ივანიშვილი დააფინანსებს არჩევნების ხარჯებს და შემდეგ სახელმწიფოს უნდა გადაწეს თუ მაღალი კიდევ ერთხელ ვამბობ არის შენახვის ხარჯები ეს კითხვები არის და არჩევნებიდან არჩევნებამდე ხდება ხოლმე კიდევ ერთხელ რომ წინ არჩევნების მერე როდესაც ბანერი იყო მის მერე არავის ერთი ნიჩაბიც არ დაურტყამს ვინმეს იქა ეხა არჩევნების როგორც ამბობენ შესწავლა შეიძლება ეხა არჩევნებში დარწმუნებული ვარ რაღაც გააქტიურდება სამუშაოები წინა თვეებში შემდეგ რა თქმა უნდა კიდე გააცოცხლონ ეს იდეა და ეს ილუზორული თემა ამის შემდეგ მეორე დღეს არჩევნებისა კიდე მოკვდება ეს პროცესი შემდეგ არჩევნებზე კიდე გაახსენდებათ რაღაც და მე კიდე ვამბობ მარტო საუნივერსიტეტო ქალაქი აი ამ ყველაფრით რომელმა ჩამოვიყვანოთ ეს და მოვიზიდოთ ბევრი თქვა ლექტორ მასწავლებლები შვენიერი უნივერსიტეტი გვაქვს ჩვენ და ჯობია მის განვითარებაზე ვიფიქროთ ვიდრე ახლის აშენებაზე ის ახალი შეიძლება ავაშენოთ ქუთაისი არ მოიტყვებს თავს ხომ არ არის საჭირო უფრო მეტი აქტივობა ქალაქის ამ საკითხთან დაკავშირებით. რასაუბრებით თქვენ აღნიშნავთ რომ ქუთაისი არ მოიტყვებს თავს, ანუ არ დაეთანხმება ქუთაისი პარლამენტის დედაქალაქში დაბრუნებას, მე როგორც ვთქვი თქვენს მოსაზრებას. რა უნდა გააკეთოს? დღეს კიდევ ერთხელ ვამბობ, ცოტა ხნის წინ რაღაც ჯგუფები აქტიურობდნენ, მაგრამ დღეს გვაქვს რეალობა, როდესაც საინიციატივო ჯგუფი ყველა ოპოზიციური პარტია. ის ოპოზიციური პარტიებიც კი რომლებიც საუბრობდნენ ხანმოპალატიან პარლამენტზე, ასე შემდეგ დღეს ცალსახად უჭერენ. თავისუფალი საქართველოს მოსაზრება იყო. და კიდევ ბევრი ცალსახად უჭერენ ქუთაისში პარლამენტის დარჩენა, იმიტომ რომ მათ კარგად დაინახეს, რომ სხვა უკეთესი ფუნქცია ჯერ ხელისუფლებას არ შეუთავაზებია და პარლამენტის წასვლა გამოიწვევს ქუთაისის სიკვდილს. არასამთავრობო ორგანიზაციები, საზოგადოების წარმომადგენლები, ყველა გარდა ხელისუფლებისა, როგორც განმარტავს თქვა ძალიან ბევრი არა მარტო პოლიტიკურად დაინტერესებული პირი, გიორგითი მოქალაქეები, ცნობილი სახეები დათო ტურაშვილის კიდევ ერთი ბოლო განმარტება, ჭირდება თბილისს, ჭირდება ქვეყანასაც. რა თქმა უნდა, ჭირდება დასავლეთ საქართველოს მთლიანად და ეს არ იყო მარტო ქუთაისის განვითარებაზე დაგეგმილი და გათვლილი ნაბიჯი, ეს იყო მთლიანად პირველ რიგში იმერეთის განვითარებაზე, დასავლეთ საქართველოში ბიძგის სტიმულის მიცემისა, იმისაც რომ ეკონომიკური ინვესტიციები არ იყოს საქართველოს და ეს პრობლემები დღეს არსებობს და ხვალ კიდევ უფრო დიდი იქნება. პარლამენტის წამოსვლით თბილისს არაფერი დაკლებია, ქუთაისს კი ნამდვილად დააკდება, ეს იქნება სასიკვდილო განაჩენი ქუთაისათვის, თუ პარლამენტი გადავა და ამ აქტიურობამ ჩემი საკითხი თავის შედეგი მოიტანა, დღეს ხელისუფლება იზოლებულია თავის მართლების პოზიციაში იყოს და რაღაც ტყუილებით მაინც გადააგოროს ეს პროცესი ერთი არჩევნებიდან მეორე არჩევნებამდე. სამწუხაროდ კიდევ ერთხელ საჭიროა აუცილებელია ხელისუფლების ცვლილება იმისათვის, რომ ქუთაისში რეალურად იფუნქციონიროს პარლამენტმა, რეალურად გადმოვიდეს სხვა უწყებები და ქუთაისი გახდეს პოლიტიკური და ადმინისტრაციული ცენტრი ჩვენი ქვეყნისა. საჭიროა ცვლილება ხელისუფლების ამბობთ თქვენ პრინციპში ყველა ოპოზიციური პარტია საუბრობს ამაზე და საჭიროა დედაქალაქისათვის. კი ბატონო და არჩევნებსაც ახსენებ ძალიან ბევრჯერ, ძალიან ადრეა ჯერ ახლა ამაზე საუბარი, მაგრამ ზოგადად თუ ელოდებით სერიოზულ გადატეხას, ასე რომ ვთქვათ, ადგილობრივ არჩევნებზე. რა თქმა უნდა, მოსახლეობა კიდევ ერთხელ ყოველდღიურად წმულდება და ყოველდღიურად უარესდება ცხოვრება. გუშინ მაგალითად ეროვნულ ბანკმა 7%-ამდე გაზარდა რეფინანსირების გადაკვეთი, რაც ნიშნავს, რომ ეროვნული ბანკი გვაფრთხილებს, რომ მოსალოდნელი ფასების კიდევ უფრო ზრდა, ინფლაცია და თავი დაიზღვა და ეს სიგნალი მათ გამოუშვა ეს სიგნალი ჩვენი მოსახლეობისათვის. ეხლა გაზის ტარიფის გაზდა კიდევ ერთხელ საწვავთან ერთად გამოიწვევს პროდუქციის ეკონომიკა უკან მიდის და ხალბატონო სოფა თქვა რომ ისინი მუშაობენ დასაქმების რაღაც რეგულაციებს და მექანიზმების შექმნაზე და მექანიზმების და რაღაც სერვისები კი არ უნდა შექმნას, სამუშაო ადგილები ჭირდება ხალხს, ჭირდება შემოსავალი, რომ იყიდოს ელემენტარულად პური, წამალი, მედიკამენტები, გამოყვებოს საკუთარი ოჯახი და რაღაც სერვისები და ილუზორული ბუკლეტები მას ნამდვილად არ იშველის, ჭირდება ინვესტიციები და ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს, რომ მოკლას ინვესტიციები, შეამციროს სამუშაო ადგილები, ეკონომიკა დღითი დღე უკან მიდის, კიდევ ერთხელ ვერ არ მიდის ეკონომიკური განვითარება, მოსახლეობა ღარიბდება და ამ პირობებში შეუძლებელია ხელისუფლებას გქონდეს მოსახლეობის დიდი ნაწილის ხარდაჭერა და ეს არჩევნები ამას ნამდვილად გამოაჩენს. დიდი მადლობა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი გიგა შუშანია გახდათ გადაცემის მესამე ბლოკის სტუმარი, ინტერაქტივის კითხვა და შედეგები გადაცემის ბოლოს.
უნდა ერჩიოს თუ არა პრეზიდენტი ხალხმა მაყურებლის 93% თulis რომ პრეზიდენტის არჩევა პირდაპირ წესით უნდა მოხდეს 7%-ის მოსაზრება გახლავთ განსხვავებული. მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ. ესე თქვა მერიას არ აინტერესებს ეს თემა და აქტიურად არ ეკავენ ხოლმე. დღის განცევის ბევრი ნაწილი სირაცლი არა, ცლიან კი ბატონო ეს თქვენი მოსაზრება და რა თქმა უნდა გაქვთ უფლება ქონდეს საკუთარი შემთხვევა რომ განცევის პირველ ნაწილში 80-ზე იყო და მე მერი აქტიურად დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ მოგზენდით და მადლობა თქვენ რომ გვიყურეთ. მომავალ ოთხშაბათს კვირის მთავარი თემით შევხვდებით. ნახვამდის.